ამ წელს მოყვება ერთი ესეთი ჩხირი, აი ესეთი ერთი ცალი ჩხირი, რომელსაც პირის ღრუში ლოყის შიდა მხარეს 20-30 წამის განმავლობაში ესე ვატრიალებ შიგნით, რომ კარგად დასველდეს. მიდი, ამას შენ არ გამოგვაჩენს ესე ახალ, ესე გაიკეთე. აი აქ ლოყის თუ ერთი ლოყის. მას მერე, რაც გავა 20-30 წამი, ეს ჩხირი თავსდება აი ამ კოლბაში. ამ კოლბაში ასხია სპეციალური სითხე, რომელიც კიდევ ცოტაც, რომელიც არ უნდა გადავასხათ, არ უნდა დავლიოთ და არ უნდა ეს არის სითხე იმისთვის, რომ შეინახოს ნერწყვის ნიმუში კარგად. გავიდა 20 წამი. აი ამ სითხეში, მომეცი, ვდებთ აი ამ ჩხირს, აი ესე და გადავტეხავთ. ამას ვაგდებთ. ამას თავს ვახურავთ. აი ესე. შემდგომ ეს კოლბა თავსდება ამ პარკში. და ეს პარკი თავსდება აი ამ კონვერტში. გაკეთებიდან 6 თვე აქვს ტესტს ვარდა.